ამფილმის ახლა თქვენ თუ ამბობთ რომ ამ ფილმში მოყვანილი ფაქტები არის სიცრუე და აღშეესაბამება სინამდვილეს, ვის და რატომ ჭირდება პაატა ბურჭულაძის წინააღმდეგ მაშინ ამ კამპანიის აგორა? აი მაგას ზუსტად ჩვენ გავიგებთ ცოტა ხანში. მე ხარ. კარგი ფიქრია თამაზე? მიფიქრია, რა თქმა უნდა. მე მაქ ვარაუდით, მე ხა გვარც ვერ დავასახელე. ვარო, მე უნდა დავასახელო ისე რომ ვიყო 100%-იანად დარწმუნებული. ან ერთი ადამიანის არის, ან იმ ადამიანის მეგობრების, რომელსაც უნდა რომ ის მას სიამოვნება მიანიშნოს. და საბოლოო მიზანი რა არის ამის, რომ თქვენ მაგალითად თქვენ წინააღმდეგ უბრალოდ ეს კამპანიური ხასიათის იყოს თუ თქვენ მაგალითად დაგაპატიმ, რომ რა არის ამის? მე გეტყვით, მე მაგალითად ეხლაც გამოცხადებ მაგას, მე პოლიტიკაშიც მაგითომ შევედი, რომ მე ძალიან არ მომწონს დღესაც ხდება საქართველოში და მე მაშინაც არ მომწონდა, რაც წინაც არ ეთქვილა და ვთქვი, რომ საქართველო აი ესეთი ვით არის მიმართულები ძალა მეთქი და ზუსტად მასე გახორცე და საუბედუროთ ყველაფერი. დღესაც სიტუაცია თქვენ ნახეთ და ეთყობა ეს არის ამის მიზეზი. და მე მაქ როგორც მოქალაქეს უფლება რომ რა მომწონდეს სანამ. ანუ თქვენ ვიღაც რაღაცას არ პატიობთ, თქვენ შემოხვედით პოლიტიკაში და თქვენ გახვედით პოლიტიკიდან მალევე. მაშინ პოლიტიკიდან გასვლის შემდეგ რატომ ხდება ეს ამბავი? ეთყობა არ პატიობენ ახლა, ეგეთ რამეს ვინ გაპატიებს და. ხო, პირდაპირ თქვათ მაშინ თქვენ განსაკუთრებული ძვრები ქართულ პოლიტიკაში არ მოგიხდენიათ. საპარლამენტო არჩევნებში თქვენმა პოლიტიკურმა ძალამ ვერ მოახერხა რეალურად ბარიერის გადალახვა და ვერ შევიდა პარლამენტში. მაშინ რა იყო გაღიზიანების მიზეზი და ფაქტორი? ალბათ პატა როგორც ჩვენსulis რომ მოახდინათ კონკრეტული ძვრები. მე რომ მოახდინათ. აი რა მიმართულება ყველა არ არის მოყფილი და მე ფაქტიურად დღესაც ვიზახე და მოუწოდებ ყველა ადამიანს, ყველა ახალგაზრდას თუ არა ახალგაზრდას რომ ყველა დადგეს თავის ქვეყნის სადარაჯოზე. ამას ახლა ტელევიზიათ მოუწოდებ, იმიტომ რომ ქვეყანას უნდა მოსახუროთ ყველანი და ყველაზე ადვილი იქნებოდა ჩემთვის აი ესე როგორ დავბრუნდი მე ახლა ხო ხედავთ? მაშინ გავცილდა აზრი რომ აღარ ვეღარ ბრუნდება ფინალში სცენაზე, მე დავბრუნდი ისევ სცენაზე, ვაკეთებ ისევ ჩემს საქმეს, მაგრამ მე მაგალითი მივეცი ხალხს რომ ამოიღეთ ხმა და მიხედეთ ჩვენ ქვეყანა გვაქვს ერთი, საცხოვრებელი გვაქვს ერთი და ჩვენი მომავალი არის ჩვენ ხელში. თუ ფიქრობთ რომ ქვეყანა მძიმე მდგომარეობაშია და მოუწოდებთ ყველას რომ უნდა იყოს ქვეყნის სადარაჯოზე იმისთვის რომ სიტუაცია არის გამ